ادريكزم قوبني زات خا ادريكزم قوبني زات يا مراتي ماشي زات خا دير زعما ماشي ميزيكو اوكي يا مراتي مين دميت ريانا قرمصي لكن كنا راجعين ديالك قرمصي كاي مين قال لك انت مودي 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 هذا براحماني كما ديني ما كان هذا كايو لا تو خرب يا بسمي فكاي ما هو تشانس ما تقدر خليك ما مش نمت هو ميدي بروبليم هذا هو اوكي كاو كده هذا كان مودي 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 براحو قالو تاع كايو باشا توخي كارس اه ميوا ويلو دو غندريك صخرا صخرا بابا تشمبي اور اور سامريكس توخني سامريكس توخني اندريش مي دوشي نيكي تسنا كوتي دا وان فاوري صخرا اتيري كيراو ياچني خاصياتس را بله دیوزیرم دست دمال لیوی بینه که چا مثل هم از خواه اخلامی بریبا ها اوشی نم اوی غصی بودی نیست که بیل اخبام دیگه ای یا رفی شین گرده که کامان اسی شده ها ارجي كتاب قال زمان كده كيف هو هو ترويت هيك اكيد توصل شو بدك تيجي تو شو ساكنه هيك يعني ما له شيء كده يعني ما له شيء كده يعني ما له شيء كده يعني ما له آره دیش سورا تا خودی تو کی دم؟ تو تن به اون دعای دیم را ات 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 پاس ویتی. ات سارا سامسیت سامسیت ویدت آورد. نمیدونم آو تیوان دل نماز دریس ناولیم. این میاد کاموس تور دی با خدای من دل پیوتش را تازه سکرت ولشی سی طولی آمد کپو با راوی. دنیوری تا وایریسی میذارو کاموس تور دی. آرام مرتو وایریسی میت چی کی آرام؟ تو سکرت ولشی آخیدانی تقبای ایس سکارتون. بازاری آره. آه، آره. صوتا زانی که دانی تقبود دام اگر من فرزه چه مگوارت وس تریتوریه بی کاخشی چه سلام دی چونی خود. اگر من
ეხლა დაფუძნებული საზღვარი სადაც არის, ეს არის ერისი მედიდან. სარფამდე. პრეზიდენტები გახდები დავი. აზა, მაგრამ შეიძლება პრეზიდენტი გახდების, მო ღმერთმა მე მაცხონოს კარგად ვიყო. ჩემი შვილები ალბათ იბედნიერები. მერო პრეზიდენტი იქნება. ერისი მესთან თუ ყოლაჩი. ჩაგაისტავა. გაუმარჯოს შენს ნადარელი შენს გაუმარჯოს. სამთებელა იმამაში ფიქრობო. როგორ არის ნერვის კარიც ანალოგიური ანალოგიური სიტუაციაში არის ისმის აი იმ დროისთვის 99 წელს არიან ჩამოსულები ნერვის კარიც ხო უბრალოდ სამთაწყარო ფიროსმანეთ სასაზღვროა არა ისი არის ის რატომ ხაც აი იმიტომ რა ის ზუსტად მაგას ვამბობ რა რატომ ხაც ყველა გული მოუწევს არა არა მე მაგაზე ერთი რაღაცა საუბარი გვინდა ჩემთვის დავფიქრა გამოვიყანე ერთი აზრი რომ ალბათ აქ ხალხი მოდის ის გვინდა რომ ხალხი რა ხალხის გული მაგრამ ხალხი ვარ მაგარი ხალხი აგრე რა ბევრი გიფიქრია და დასნაზე მისულ ხარ და ეგ სხვა მუნდა თქვა ბიჭო რომ кайხარო ადრეის ტერიტორია ჩვენათი თვითონ მოსახლეობას მისევდა ტიპი მთელი ცხოვრება ეგრე იყო. აქ მაგერ მოთხოვნა და დაფასებაც. ყავა. მომამკვდავი ადამიანის გამოყვანაც კი ძალიან რთული გახდა. ძალიან მთელი სოფელი ჩაერია და ესე გადმოათხრიეს რა ერთი სიტყვით. საკონი რო დაინახა, ანუ გამოდენა, ანუ გადმოდენაც სადა რა თვითონ. ხო და ამ დროს ანუ მოპირდაპირე საზღურის სამხედრო თურმე იქვე იყო. სავალდებულო ჯარისკაცები ხო და ეს ახლა პატარა ბიჭი რო იყო როცა დაინახა გამოქცევაც ანუ გადმოვიდეო რა იქვე იყო და არც გამაფრთხილებელი არც არაფერი და პირდაპირ პირველ საბეთქვე გასული არის 10 წელი და შემდეგ გასული იმანაც თავის გულში და თავის სიმაში იცოდა რომ ის ჩვენი საზღვარი იყო მაგრამ როცა დაინახა ახლა სხვა ანუ ძალიან ახლოს რა 5 მეტრაში გადმოსვლა როცა და ამ დროს პირდაპირ გადმოუღუდა ეს ხოლმე რა და ის შეбаო შესაბამისი კანონმდებლობი თუ რაღაცაო აქ ჩვენი თავები და რო ჩამოვიდა უარ მოიკითხა ხო არავინ არავინ და ის მაგივრად ახლა ის პიროვნება ვინც რო ეს საზღვარზე ბავშვი მოკლა მე მიაზრეთ უფრო დააცინა ამჟამად ახლა არის როგორც დაცინაურებულია ჩერეშუ მაღალი ზვანით და ყველაფრით ხდება ხოლმე ასე ჩემზე ერთი წელი დიდი იყო, ერთი კლასი დიდი იყო თორე ასაკით ერთი ერთად ვიყავით რა. იმათ ავტომატი ხელში შეჭირა ჩვენებს კიდე მხარზე გადაგედებული გეგონება უბრალოდ თქვა ყოფილიყო. აი, ეს პატარა ქვეყანა რო ვართ ყოველთვის დაჩაგული ვარ. ეგ რა თქმა უნდა. ჩემი ძმები ხარ ხოლმე რა? აი დას ფუ კი არა ფუ ამინდა და თოხი მომეწინა აღარ მინდა ასე გამოიყავა დალიე ჩემს აი ბრატა რა პარლამენტში და მიშნა ჩვენ არა თო ე ჯერ დაიცემ ამ ფიზესაგერი გადატან. ა ზედა.
Je cherche mon bâton, la fin de la semaine.